Dílam si da by sa ma govrebo. Tresari šabati. Kargia mindia. Dili den. Mivdi var sam sa khurši. Asi da vče bimo kanaši. Da, vincun da guqan uš čišk ari sakhši. Da, brun da rogurt kitkharit erter čem sudeoši. Movida nakhvari sakme gaket da imis mere ar mosula 6 tve gavida. Da, ravici, bolos movida. Amitom rogorc ikna. Rogorc ikna, čemu me uleda, čemu mamam tili zavidnen magi sakhlshi. Da utkhres rom magveci zusti data, rodisats mokhval. Წაშიაშინეს როგორც იტყვიან, იმედია მართლა იმოქმედა, მე მგონი იმოქმედა, რადგან მოვიდა. ხო და მოვიდა და დაიწყო უკვე ჭიშკარი სადაც უნდა დადგეს, მან ცემენტის ჩასხმა. გუშინაც იყო, გუშინ საღამომდე იყვნენ აქ, აგვიხსნა როგორ ანაირად და უზომოდ ყმაყოფილი ვარ. უფ. იმედია სანამდე გავაჭე. ეს ჩვენი ჭიშკარი მზად იქნება. გავიდა წელი, წარმოიდგინეთ მეგობრებო. წელი წადი რომ გააკეთოს 1-10 ღობე და ჭიშკარი და პატარა კარები, ეზოს კარები. აი სი მეგობრებო, ამიტომ ეგ არის კარგი ამბავი ამ ჩემი დღის და დღეს დენისი მიდის დაბადების დღეზე. ამიტომ თან დაბადების დღეზე მიდის შუა დღის 3:30-დან 5 საათამდე. ძალიან მიხარია, სახში რაღაცებს გავაკეთებ. და გვინდა ვიყიდოთ ახლა ეზოს სავარძელი, პატარა მაგი და ოღონ რამე ესე 4 ადგილიანი პატარა დივანივით. დიდ ბჭყალებში დივანი და გვინდა მაგის ყიდვა, ვნახოთ ან ალბათ დღეს ვიყიდით, ან უკვე ორშაბათს. ორშაბათ ჩვენთან არის დასვენება, ამიტომ მე მგონი ამ სამი დღის განმავლობაში რაღაც-რაღაცებს გადაგიღებთ და ასე მეგობრებო, ხო წავედი სამსახურში უთბად, ძალიან ბევრი სამსახური მაქვს. რადგან როგორც იცით, ჩემს კაბინეტში მოდის ხოლმე ჩემი უფროსის მეუღლე და მეხმარება და ამ კვირას ვერანაირად ვერ მოახერხა, ვერ მოვიდა, ამიტომ მარტო რო ვარ, უფრო მეტი სამსახურია. მაგრამ დღეს შაბათია, სიწყნარეა, ექიმი პაციენტებს არიღებს, ამიტომ ყველაფერს მოვრჩები და დავბრუნდები სახლში. ამიტომ გამომყევით. მოდი ვთქვათ, სამი დღე ჩემთან ერთად. მოვედი სამსახურიდან, სამსახურიდან მაღაზიაში და მაღაზიდან სახლში და მომდა მეჩვენებინა რა ვიყიდე სახლისთვის. ნახეთ. დანამ. ეს არის საპნის და კბლის ჯაგრისების მოსათავსებელი სერვისი. დაი ნახეთ, აი ეს საშნელ მდგომარეობაში ვარ, მინდა რომ აგმით შევცვალო. აბა ერთად ნახოთ. ძალიან მომეწონა, რადგან მე რომ აქ ონკანი მაქვს ესეთი ოქროსფერი, მეთქი აი ესეც ძალიან მომხდება და ნახეთ რა ლამაზი ფერია. აუ როგორ მომწონს. როგორც კი დავინახე, აი თვალიც არ დავახან ხოლმე, ისე ავიღე. აქ არის კბილის ჯაგრისების მოსათავსებელი, ცოტათი მეპატარავება, მაგრამ სამნი ვართ. და აქ არის საპონის ჩასადებელი, რომელსაც მე ეხლა ვერ გამოვიყენებ, მაგრამ ესე ძალიან ლამაზი ისეთი ქვა არის, ნახეთ. ლამაზი. ამიტომ ერთად მოვათავსოთ აქა ჩვენ. ხაი ჩეს გავაკეთებ. მოვათავსებ ამ ყოლებს ლამაზად და გაჩვენებთ. დანა, ნახეთ რა ლამაზი გამოვიდა. ძალიან მომწონს. დედა რა კარგია. სად ვიყავი აქამდე? ასე, შვენიერია, ლამაზია. Всё. აი, მაღაზია ალდიში მაქვს ნაყიდი, მეგობრებო.
დავიწყე და სულ დამავიწყე რომ ეჩვენებინა. გახსოვთ რომ გითხარით რომ ამ ჩემი ტელევიზორის ავეჯის ცოტათი ამაღლება მინდა მეთქი, რადგან ძალიან დაბლა დგას, თითქოს ნახეთ როგორი დაბალია. წესით ეს ავეჯი უნდა დაიკიდოს, მაგრამ მე არ მინდა რომ დავკიდო, რადგან აქ სულ სხვა რაღაცის გაკეთება გვინდა შემდეგ. და ამიტომ იკეიდან გამოვიწერი აი ესეთი ხის ფეხები ავეჯისთვის, რომელსაც ახლა ვამაგრებთ აი აქ. და ესე ამაღლდება ცოტათი და კარგი, რადგან ჩვენი ტორსასრუტიც გაივლის ჩვენი ავეჯის ქვეშ, რომ აიღოს მთელი ნაგავი, რადგან ესე დაბალი როა, მთელი ნაგავი გროვდება. და აი რეზულტატი ძალიან მომწონს. ოდნავ ამაღლდა, ამაზე ოდნავ მეტი მინდოდა რომ ამაღლებულიყო, მაგრამ არ აუშავს. თითქოს და გადიდდა. ნახეთ რა კარგია, მეგობრებო. ძალიან მომწონს. და დალაგების დროს შემხვდა აი ეს წიგნები, რომლებსაც ვინახავ. და რატომ ვინახავ, მე თვითონაც არ ვიცი. აი ეს წიგნები, რომლებიც ვიყიდე დენის სერომორსულად ვიყავი და რომ მინდოდა რომ ყველაზე კარგად მცოდნოდა ბავშვის ემოციები, ბავშვის ყველაფერი, ამიტომ ვიყიდე ეს წიგნები. და სიმართლე გითხრათ, არც ერთი არ მაქვს დამთავრებული. ეს წიგნები არის ანუ ბავშვების ემოციები, როგორ გავზარდოთ ბავშვი და არ დავსაჯოთ, კარგი მშობლები და ასე შემდეგ. და უბრალოდ მინდა მეთქვა რომ მივხვდი რომ ამ წიგნების წაკითხვის შემდეგ ჩემს მშობლის როლში და დედის როლში არაფერი არ მომიტანა, რადგან მივხვდი რომ ეს წიგნები კი არ დამეხმარება ჩემი ბავშვის კარგად გაზრდას. მე თვითონ რასაც ვგრძნობ, ჩემი გული რასაც მეუნება და მოვუსმინოთ ჩვენს შვილებს. და აი მივხვდი რომ მარტო ეგ იყო მთავარი, ჩემი შვილის მოსმენა, ჩემი გულის მოსმენა. მინდოდა მეთქვა რომ თუ ახალგაზრდა დედა ხართ, ან ორსულად ხართ და თქვენს პირველ შვილს ელოდებით, ან კიდაც მეორე იყოს, მაგრამ როდესაც ჯერ უკვე ბავშვი გყავს და მეორეს ველოდებით, უკვე ვიცით როგორანაირად და ვიცით რომ მარტო ჩვენ თავებს უნდა მოусმინოთ, ჩვენს გულს უნდა მოусმინოთ და რა თქმა უნდა ჩვენს შვილებს მოусმინოთ. და აი მივხვდი რომ არ ვიტყურე ამ ეს წიგნები საერთოდ არ გამომადგა, რაღაც რაღაცები მომიტანა, მაგრამ ყველაზე მთავარს მივხვდი, ეს არის მარტო მოусმინო მე ჩემს გულს და ჩემს თავს და ჩემს შვილს. ამიტომ ასე მეგობრებო, რას აღარ ვაკეთებთ რომ კარგად და შვიდად გავზარდოთ ჩვენი შვილები, რაც შეიძლება. რაც დრო გადის, მით ფიქრობ რომ ბავშვის ფსიქოლოგია არის ძალიან აუცილებელი. როგორ დაიხვეწა ბავშვობის დროს, მასევე იზრდება. მე მაგის იმჯერა. აი შემეგობრებო, და ისეც თან ვალაგებ, ყველაფერს აქავაწყობ და გამოვიდა ძალიან კარგი, მე მგონი. აი ესე ძალიან კაი ამედია, დენისი წავიყვანე დაბადების დღეზე. ვე დაბადების დღეზე წავიყვანე დენისი და გადავწყვეტ რომ ჩვენსადმე დავჯდეთ რამე კოქტეილი დავლიოთ. კაი ამედია ცხელა. რამოდენიმე დღის უკან დენის ვუყიდე, დენის მეთქი ჩვენ პატარა გოგონას ვუყიდე რაღაც რაღაცები და მეთქი გაჩვენებთ
تخيلي بيجامو يبيع غير رادكان تأسي توندا قاتشن ديس أغوستوشي أن إبليسيس بولغوس تامي دوم أبوغي تخيلي تخيلي بيجامو يبي أي أسيتي دمت كي قاتشون يبت دابت قطع يايمي تتاليين ساقورا لدا تترامم تونسا ما يبشي ناخد رو زميك أكس ناخد أدولات იხსნება და იკეტება ბავშვის და ის აქვს დამცავი აქვს რა თქმა უნდა და აქაც იღება იკეტება ძალიან ადვილი იქნება ჩასაცმელად აი აქაც ამებს ჩავაცმევ ალბათ ერთი თვე არც კი ნახეთ რა საყვარლებია აი ეს ماشي ყურეთ ისეთი ფაფუკი და ძალიან სასიამოვნო მატერია ნახეთ პატარა ბებეკა ნახეთ რა საყვარელია შემდეგ ავუღე ესეთებით ამებს ალბათ უკვე ერთი თვე ჩაიცმებს არც კი მაგრამ მინდოდა რამოდენიმე ლამაზი პიჟამა მეყიდა რადგან ძალიან ხშირად იქნება პიჟამოთი და ესე ხელებზე აქვს და თუ მინდა რომ ხელები დაიცვას ნახეთ აი ამ ეს მომწონს ძალიან ნახეთ აუ არ გადმოაქვს კამერას ეგეთი ფერი როგორიც არის არის ვარდისფერი ძალიან საყვარელი ესეც ძალიან ლამაზია პატარა ყვავილები აქვს ნაზი და მოყიდე ესეთი თხელი ჟამოები აღონ უკვე სამი თვიდან მე მგონი ამასაც ესე ოქტომბერში ჩაიცმევს და მე უკვე აცივდება. აი ეს. გაჩვენებთ ეს ჩემი პატარა საღილები. მინდა გაჩვენოთ ჩემმა დედამთილმაც რამოდენიმე პიჟამა მოუტანა და აი უყურეთ რა სილამაზეებია. დავიწყოთ აი ესეთი ძალიან ლამაზი ბარხატის მატერია პიჟამა და ყველაზე საყვარელი რაღაცი ფეხები რო აქვს ეგეთი ამას უკვე ჩაიცმებს ოქტომბერში აი ასეთი ჩამოყვე ნახეთ ფეხებზე უყურეთ ძალიან საყვარელია სუ იქნება ესეთ პიჟამოებში არ გავაწვალებ ტანსაცმლით ამას უყურეთ უბრალოდ ამას შეხედეთ რა ზღვერელია. ნახეთ, როგორი გამოსასვლელი პიჟამოები აქვს. ნახეთ, როდესაც ექიმთან წავიყვან, აი ესეთ ლამაზ პიჟამოთი წავიყვან. ადვილი გასახდელი იქნება და ადვილი ჩასაცმელი. მოუტანა ესეთი პიჟამოც ვარდისფერი, ძალიან საყვარელი, ეს უკვე იქითა წელს ჩაიცმებს. აი ესეთი ბოდი აი ეს ბოდი მომწონს კიდე ძალიან ყელზე რომ აქვს ეს ტიპო დრო საყელური რა საყვარლებია ერთი სული მაქვს ჩავაც მოუტანა ესეთი პატარა ჟილეტი რა საყვარელია უყურეთ პატარა ჟილეტი თავისი ბონდანათი და ყველაზე საყვარელი და ლამაზი არის აი ეს კაბა რომელსაც ჩავაცმე უკვე იქითა წელს, იქითა ზაფხულს. უბრალოდ შეხედეთ. და მეთქი, რა საინტერესოა, ვის ქორწილში ჩაიცმეს ჩვენი პატარა ვინ გაგვიბედნიერდება იქითა ზაფხულს და ჩავაცმევ და შიგნით რომ ისა აქვს თან. შიგნით ჩასაცმელი ამას უყურეთ, რა საყვარელი. ამიტომ ესეთი და ესეთი ლამაზი ადილაც მოუტანა პუმფულა პუმფულა ძალიან საყვარელი ნახეთ ნახეთ რა საყვარელია ამიტომ ესეც საყიდლები ჩვენი პატარა ციცქნასი მოგესალმებით მეგობრებო სადაღლილი ვარ, მაპად ეს წევარ, მაგრამ სხვანაირად ვერა. წელი მტკივა ძალიან. როგორ ხართ?
ჩვენთან არის უკვე მეორე დღე, საღამო, უკვე 8 საათია. და როგორი სიწყნარეა, ხო? რადგან დენისი ბებიასთან არის. ჩემ დედამ თილთან დარჩა, რომ მოვიდეთ მითხრა, რომ დავჭებიოკო. მეთქი, კაი, მაშინ. არაფერი არ ქონდა თან, მაგრამ ბებიამაც მითხრა, რომ დამიტოვეო. ვეუნები, რომ მეთქი, მაიკ, არაფერი არ აგავს გამოსაცვლელად, რომ იქ დაიძინონ და მეუნ, ბა არა უშავს ბებო რამეს მომცებს. მეთქი, გათხოვებს რამეს. ამიტომ დარჩა და აი. ალბათ ყველაზე მაგარი მომენტები აქვს ახლა დენის, უფრო სწორად. აი, ალბათ ბებია ბაბუზე ტკბილი არაფერი არ არის. მე ძალიან კარგად მახსოვს ბებია ბაბუაზე. კვილი მართლა არაფერი არ იყო და ძალიან მიხაროდა მაგათთან დარჩენა, მაგათთან ჩასვლა. თან მე ბებია სოფელში ცხოვრობდა და ქალაქიდან სოფელში ხუსუს ხვა იყო. აი, სოფელში რაღაც ერთ თავისუფლად გრძნობდი თავს და რაღაცნაირად შეერთებული იყავი ბუნებასთან. ამიტომ მიხარია, რომ დენი შეუძლია, რომ ასეთი კაი მომენტები კონდეს ბებია ბაბუებთან, რადგან ორივე ბებია ბაბუა ერთ ქალაქში არიან, ამიტომ მაგაზე კაი არაფერი არ არის. და ასე, ამიტომ ბებია ბაბუასთან არის სიწყნარეა, სიჩუმეა. ჩვენც იქ მივირთვით და მოვედით სახლში. ამ პატარა რომ უცელში მყავს, წელი მომიწყვიდა, წელი მტკივა საშინლად. მე რა კარგია ესე ბალიშებში უბრალოდ ჩაფლობა. მაგრამ მე რას დამსვავს, კაცო, თან დენისი არ ამყავს. და მეთქი რა გავაკეთო, რაღაცა მინდა გავაკეთო. და ამიტომ გადავწყვიტე, რომ მე თვითონ ავაწყო ის პატარა საჭირო ოთახი საბეჯი. ხომ გახსოვთ რომ ვიყიდე? გაჩვენებთ საბეჯი. მინდა რომ მე თვითონ ავაწყო. აი ეს. გამოვიდღე რომ ავაწყოე. სვერლოც დატენილია და მინდა რომ ავაწყო და ვამნახოთ გამომივა თუ არა. ამიტომ რამოდენიმე წუთში გეტყვით, გამომივიდა თუ არა. ლამაზია. ნა ხეთ ლამაზია. ძალიან მომაყობ ჩემით. არაფერი არ იყო არა და ამის გაკეთებას რა მომდა. დილა მშვიდობისა. დილიდან გავაკეთე სტი კექსი შოკოლადის, რაღაც ძალიან მომინდა შოკოლადის კექსი. წავედი დენისი წამოვიყვანე. ზის ბიჭი. აკ დავდგი, ხორცი მოხარშო, მინდა რომ რამე. ჩიქვა ხაჩუ? Ça veut dire je veux. მინდა რომ რამე სუპი соуზივით გავუკეთო. Soupe, c'est soupe. და გემრიელი ყავა, რა თქმა უნდა. ყავის გარეშე არა. და ნუკვე არის 12 საათი. მოამზადე აქ ქათამი კრემში და ნუ უფრო араჟანში და სოკოში, რა თქმა უნდა, ხახვი და აუცილებლად
ნიორი და მწვანილს არ ვუმატებ, რადგან ეს ვაჟბატონი მწვანილს არ მიირთმევს. ესეთ ჩვენი ქათამი, მაგრამ მწვანილის გარეში რაღაც არ არის ლამაზი. აკაც იგივე, როგორც გითხარით დილით მომხარშე. საქონლის ხორცი კარტოფილთან ერთად და მიირთვა მაგან. და აქ ბრინჯი გავაკეთე, ჩვეულებრივ მომხარშე ბრინჯი და შემდეგ ხახვი, ნიორი, სტაფილო ჩახეხილი და გაროხი. მოშუშე და შევურიე ბრინჯი და უგემრიელესი გამოვიდა. ასე, სადილი მზად არის დღესთვის, ხვალისთვის მზად არის. საღამოს ისეთი კარგი ამინდი იყო, რომ არ შეიძლებოდა რომ არ გავსულიყავით სადმე და ჩვენთან გახსნეს ახალი რაღაცა რესტორანი. ქვია წერტილი ბ და ისეთი რაღაცა არის პანდა დეკორაცია. ძალიან ლამაზად არის დეკორირებული ყველაფერი და ძალიან მოსანდომი. მაგრამ დიდი არაფერი. დიდი არაფერი, მეგობრებო. უბრალოდ კარტოფილი ფრი და ჩვეულებრივი სენდვიჩი, ბურგერები. И всё. მაგრამ ხონდა დაგვეტეს და გვეცნება, რომ ეს ჩვეულებრივი მაკდონალდსის მენიუა. ამიტომ ასე, მეგობრებო, დიდი მადლობა რომ უყურეთ ჩემს ვლოგს, ძალიან მარი დაგიბრუნდებით. ნახვამდის.